მეცხრე არხი წარმოგიდგენთ გადაცემას გრიფის გარეშე. როდესაც ზემოთ დიდხანს სიყურები გეჩვენება, რომ ეს კაცხი სვეტი მიცურავს და არა ღრუბლები. აქაურობისთვის უჩვეულოდ ქარიანი ამინდია, თუმცა აქ მოღვაწე ბერებისთვის და მორჩილებისთვის ღვთისმიერ ნაჩუქარი კიდევ ერთი ჩვეულებრივი დღეა. ქვის 40-მეტრიანი სვეტი, მცირე ქვაბული მომლოცველებისთვის სანთლის დასანთებად, სარკოფაგი, სვიმონ მესვეტის სახელობის ეკლესია, სტუმრების საცხოვრებელი და პატარა მუზეუმი, რომლის ქვეშაც სატრაპეზოა. უკან კიდევ ბერების კელიებია. აი სულ ეს არის კაცხის მამათა მონასტრის მატერიალური აულა დიდება, თუმცა მისი ნამდვილი ფასი სულ სხვა ერთეულებში გამოიხატება.